ცენტრალური აზიისა და კავკასიის ინსტიტუტის ინიციატივით ამერიკის კონგრესში შეხვედრა გაიმართა, რომელიც ტრანს-კასპიური დერეფნის განვითარებაში ამერიკის როლის გაძლიერების თემას მიეძღვნა. რეგიონის ქვეყნები პროექტის განვითარებაში აქტიურად არიან ჩართული, როგორც კომერციული, ასევე პოლიტიკური ნების თვალსაზრისით. თუმცა ექსპერტები აცხადებენ, რომ რეგიონის სტაბილურობისთვის, ეკონომიკური და პოლიტიკური განვითარებისთვის საჭიროა ამერიკის უფრო კაფიო პოლიტიკა ტრანსკასპიური დერეფნის მიმართ. კონგრესმენი პიტ სეშენსი დერეფნის განვითარების ერთ-ერთი მტკიცე მხარდამჭერია. ამ ქვეყნებში მცხოვრებმა ადამიანებმა გამოიარეს ომები, გაჭირვება, უყურადღებობა. თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს სთხოვთ თანადგომას თქვენი საქმის კეთებაში, მე მჯერა, ჩვენ არა მხოლოდ მეგობრობის ხელს გამოგიწვდით, არამედ ყველანი გავძლიერდებით იმის გაცნობიერებით, რომ ჩვენ ერთმანეთის ცხოვრებას გავაუმჯობესებთ. ადმირალი ლორენს ჯექსონი საქართველოს კრიტიკულად მნიშვნელოვან ქვეყანას უწოდებს. საქართველო ამ დერეფნის კრიტიკული მნიშვნელობის მქონე ნაწილია. გლობალური ტრანსპორტირებისას საბოლოო ჯამში ზღვასთან ან ოკეანესთან გინდა კავშირი. საქართველო ეს კავშირია. ტვირთის გაცილებით დიდი რაოდენობის უფრო ყაირათიანად გადაზიდვის საშუალებას სწორედ ზღვა იძლევა. დღეს ფოთის პორტი ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში ტრანსპორტის და ლოგისტიკის პოლიტიკის განყოფილების უფროსის მოადგილე დავით ჯავახაძე ფორუმის ერთ-ერთი მონაწილე იყო. ჩვენ საკმაოდ ბევრი ფორმატი გვაქვს თანამშრომლობის, როგორც სამართლებრივი, ასევე სხვა ფორმატები და ეს თანამშრომლობა სასიხარულოა, გრძელდება, სწდება ჩვენი რეგიონის ფარგლებს. ცენტრალური აზიისა და კავკასიის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი მამუკა წერეთელი, რომელიც ღონისძიების ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო, ამბობს, რომ რეგიონში ამერიკული კომპანიების უფრო აქტიურ ჩარევას რამდენიმე წინაღობა აქვს. ესეთი დისტანციები შორია მაინც საქართველოს და კავკასიას და ცენტრალურ აზიას ამერიკისგან. ცნობადობა ნაკლები აქვს ამ რეგიონს, ცნობადობა თქვა საინვესტიციო გარემოს მიუხედავად ყველა ძალისხმევისა, რომელსაც ჩვენ ყველა ვატარებთ აქ, ცნობადობა მაინც ჯერ არ არის ბოლომდე ისეთი სიღრმითი, როგორც შეიძლება და ყოფილიყო. და ბუნებრივია, კიდევ არის აქ უსაფრთხოების და სხვა საკითხები, რომელიც უნდა დალაგებული იყოს იმისათვის, რომ ამერიკულმა კომპანიამ გრძელვადიანი მოცულობით ინვესტიციები განახორციელონ რეგიონში. ანუ მათ ამ კომპანიების ჩართულობა ძალიან მოგვეხმარებოდა იმაში, რომ ამერიკის მთავრობას მეტი ყურადღება გამოიჩინა ამ რეგიონის მიმართ უსაფრთხოების თვალსაზრისითაც. ტრანსკასპიური დერეფნის განვითარებას მსგავსი ღონისძიება შარშან პირველად მიეძღვნა. დამსწრეების აზრით, წელს ინტერესი 1-2 მეტია.